11 წელი ზის ვიყო, მერე ჩემ თვითონ გავიარე გასდილებზე. სისხლი მომდიოდა ხელებიდან. და იმედი არ დამიკარგია და ეხლა ყველაფრის იმედი დამაკარგინეს. ვეღარ დავადგე ფეხი, უაზრო ოპერაცია გააკეთეს. წადი რომ და სადაც გინდა მიჭივლეო, ასე თქვა იმ თბილის ერთმა ექიმმა. რა არის შენი პენსია? აიღებ და არაფერი არ არის, 58-ს დააყურდავებ და არაფერი არ არის. რამდენჯერ მშიერი ყოფილვარ. მათი ვარება მქონდეს, ვიყიდი და რაღაცეებს შევინახავ. მიფუჭნება ხოლმე საჭმელი და ბევრს არ ვაკეთებ. სარეცხის მანქანა არა მაქვს. როგორ რეცხავთ ტანსაცმელს? ზოგჯერ ხელით. სახლი დაიწყდა, რემონტის ფული არ მოგვცეს. წადივარ უპატრონო სახლში. უპატრონო სახლში რატომ უნდა წავიდე? რისი გეშინიათ? მარტო რომ ვარ ის. თუ დამეხმარე მე კაი იქნება. არავისთვის არაფერი არ მომიტოვია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.